Hey, მოგესალმებით, მეგობრებო. Hey, ძალიან მიხარია, რომ ყველანი აქ ხართ, ახლა ვხედავ ჩატში ძალიან ბევრი ხართ და მადლობას გიხდით იმის გამო, რომ პირველმა ნაწილმა Minecraft გადარჩენა დააგროვა 500-ზე მეტი მოწონება და მე როგორც დაგპირდით, გადავიღებდი მეორე ნაწილს. აქედან გამომდინარე, თუ მეორე ნაწილმა დააგროვა 1000 მოწონება, მეგობრებო, მესამე ნაწილიც გამოვა და იქნება უკვე როგორც სერიალი, ანუ შოთა ვლოგერი, ანუ მე ვითამაშებ Minecraft-ს გადარჩენას და ბევრი რაღაც თავგადასავლები იქნება, მოკლედ რა. ეს ყველაფერი არის დამოკიდებული თქვენზე, მეგობრებო. თუ მოგწონთ ეს ასეთი კონტენტი, ასეთი ვიდეოები, აუცილებლად მოიწონეთ ეს ვიდეო, დალაიქეთ, თუ არ გაქვთ არხი გამოწერილი, გამოიწერეთ და ასე შემდეგ. კარგით, გავაგრძელოთ ახლა თამაში. ნაწილი მეორე, დავიწყოთ. აბიჩოთ ჩვენი სამყარო, რომელიც შოთა ლენდი ერქვა და გავაგრძელოთ თამაში. ნახოთ, მეგობრებო, რა გველოდება მეორე ნაწილში. მე აი არ ვიცი, სტრიმი არის, მეგობრებო, ეხლა არ ვიცი თქვენ სტრიმზე ესწრებით ეხლა თუ უშუალოდ უკვე დადებულ ვიდეოს ნახულობთ, მაგრამ ყველაფერი იქნება ძალიან მაგარი რა. მოკლედ აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო რა, თუ მოგწონთ, რა თქმა უნდა, თუ მოგწონთ. კარგი, დავიწყოთ ახლა, მეგობრებო. პირველ რიგში ამ ნაწილში მე ვფიქრობ, რომ დავამუღამო ახალი რაღაცეების კრაფტინგი, გავაკეთო ახალი რაღაცეები და ასევე სახლი ვიპოვო ისეთი უფრო კარგი ადგილი, უფრო ლამაზი ადგილი და ავიშენო ძალიან ძალიან მაგარი სახლი, მეგობრებო. ანუ ჩვენი მიზანი არის ახლა აქედან გავაღწიოთ ამ სახლიდან და ვიპოვოთ სხვა ადგილი, სადაც ავაშენებთ სახლს. თუ არ გაქვთ პირველი ნაწილი ნანახი, აუცილებლად ნახეთ ჯერ პირველი ნაწილი, რომ მიხვდეთ თუ რა ხდება საერთოდ აქ. მე ახლა ვეძებ, მეგობრებო, ნაჯახს ამდენი ხანი და ვერ ვიპოვე ნაჯახი. კარგით, ავაწყოთ ახლა ჩვენ ნაჯახი, აი აქ, აი ასე. კი ბატონო, კი ბატონი. მეტი მე მგონი არ გვინდა, ეს ჯოხები ჩვენ გამოგვადგება. ავიღოთ ქვებიც, ქვებიც, რა იცი, რაში გამოგადგება ქვა. ნუ იმედია თავში ჩასატმელოთ არა, რა თქმა უნდა, ჩვენ ხო ბოროტები არ ვართ, მეგობრებო. ვახ, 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 ნაჯახით ფეჭს ვამტრევდი. ხო ჭკვიანი ვარ, მეგობრებო. ავიღოთ ახლა ეს, ავიღოთ, ავიღოთ. ასევე შეგახსენებთ, მეგობრებო, რომ მოდერატორი დღეს არის ლუკა. ლუკა, როგორ ახარ, მეგობარო? ჩატს მიხედავს ის სტრიმზე და იმედია ყველაფერი კარგად იქნება. ეხლა ღამდება თუ თენდება, მეგობრებო? როგორ გავიგო ეხლა? აი რა ხდება? ღამდება თუ თენდება? ა, მზე ამოდის. მზე ამოდის, ჩიტები ჭიკჭიკებენ. აუ, ჩემი კიბე ცოტა იქეთ არის, ხო? აჰა. აი აქ არის სადღაც ჩემი კიბე, რომელიც მე ვიწვალე და წინა ნაწილში ძალიან მაგრად გადავჭი. იქ ქვემოთ კრიპერია, ხო? იმედია ამოსვლა არ უნდა ჩემთან. აი ხედავთ, მეგობრებო, კრიპერია, ხო? თუ ჩონჩხია. მე მგონი კრიპერია. თენდება, თენდება, ამოდის მზე, ამოდის და თენდება. ჯერჯერობით მაგარ ადგილს ვერ ვხედავ, მეგობრებო, ვერსად. ჩვენ ახლა უნდა მოვიფიქროთ ერთი წუთი აქეთაც გავხედო. აი სად წავიდა, მეგობრებო, აი სად, სად? აი ვფიქრობ უფრო სადღაც იქეთ, მაგრამ წყალი სად იქნება? აი ზღვა მინდა, ზღვა. აი სადაც ზღვა არის, იქ უფრო მაგარი სახლი აშენდება სავარაუდოდ. რატომღაც გონია იმ ზე საიდანაც ამოდის, სადღაც აი იქ იქნება ძალიან მაგარი ადგილი. ამიტომ მოდით, მეგობრებო, წავიდეთ ახლა ჩვენ იქ. წავიდეთ, წავიდეთ. აი ოპა, ოპა, ოპა. მიდი, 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 მიდი. ჩამოვედეთ, ჩამოვედეთ. ძალიან ისე უმტკივნეულოთ, ნუ შედარებით უმტკივნეულოთ. ეს ჩვენი კიბეები მოხსნათ და წავიღოთ. არ ვიცით რა, რაში გამოგვადგება, ხო, მეგობრებო? ერთი წუთი გავხედო, ხო? ანუ სწორად მივდივარ. ეხლა ჩვენ უნდა წავიდეთ აქ, ისე ობობას ქსელი გამომადგება. ასე ვფიქრობ და უნდა მოვიპოვო, მეგობრებო. ერთი წუთი ახლავე, მეგობრებო, ავიღებ ამას და დავიწყოთ. დავიწყოთ, დავიწყოთ. მოდი აქ. მოდი აქ, ობობანა. ობობანა, ბანა. მოდი, მოდი აქ. ოპა, ოპა. გამექცა? გამექცა? თევზებ მას შემიჭამე? ვაიმე, ვაიმე. ეს რა არის? ზომბები დაცურავენ? ეგ ვის გაუგონია.
მე არ ვიცოდი, მეგობრებო, ეს. Ну, моклет, ам სერიებში, მეგობრებო, მე ვისწავლი თქვენთან ერთად Minecraft-ის თამაშს. არა, თამაში კი ვიცოდი, მაგრამ მის მერე ძალიან ბევრი რაღაც ახალი დაემატა და ახალი ნივთები, ახალი ცხოველები, არა, ახალი ძველი ქათამი იყო, მაგრამ კი არის, ახალი ცხოველებიც არის, კი. რატომღაც ძალიან ხშირად ვამბობ, მეგობრებო, მეგობრებო, არ გეწყინოთ. ვაუ, ცხენები. მე მგონი სამომავლოდ მე მოვარჯულებ ამ ცხენებს. როგორ უნდა მოვარჯულო? აა, დავჯექი ზეთ. უჰუ, მიდი ცხენო. მიდი ცხენო, საით უნდა. წადი, ბიჭო. წადი, ბიჭო. იარე, ბიჭო. ჰეი, ჰეი, აჩუ. აჩუ ცხენო. სად მაბრუნე, ბიჭო? მან არ მინდოდა წასვლა. საიდან წამოვედი და სად წამომიყანა? კაი ცხენებო, იყავი თქვენ. მე სტაფილოს ვიშოვი, სავარაუდოდ სტაფილოს მეშვეობით ეს ქათამი ხორცი გვინდა, სადღაც ზომბის ხმა მესმის, მაგრამ არ გვეშინია. ჩვენ მოვიპოვოთ ხეები, რადგან ის იდეა, სახლის იდეა, როგორცაც მე ვაპირებ, რომ ავაშენო, აუცილებლად დამჭირდება ძალიან ძალიან ბევრი ხე. ძალიან მაგარი სახლის აშენებას ვაპირებ. რა ვიცი, ინტერნეტში ვეძებდი, ვეძებდი, ვეძებდი და შემდეგ საუკეთესო სახლები, სადაც ვიპოვე, ამოვარჩიე რაღაც იდეები და გავაერთიანე შემდეგ ეს იდეები. რა ხდება, რა ხდება? ოპა, ოპა, ოპა. აი, ეს აღარ მომწონს, მეგობრებო. იმედია ყველაფერი კარგად იქნება, კი. ერთი წუთი, ეს ასე. გოჭი იყო, გოჭი, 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 პეპა, გოჭი, პეპა. მოდი, გოჭი, პეპა. მოდი, მოდი, მოდი. ისე ღორების ფერმაც არ გავაკეთოთ, მეგობრებო? გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, გავაკეთოთ ღორების ფერმაც და ყველაფერი კარგი, რაც შეიძლება გავაკეთოთ ჩვენ. ჩვენ ხო მაგრები ვართ, მაგრები. ეს მოვიპოვეთ. გემი გააკეთეო, გემი გააკეთეო, ჩატში მწერენ. კი ბატონო, გემს გავაკეთებ. უბრალოდ ჯერ უნდა ავიშენო. მოიცა, ამას ვერ ვიღებ. ეს ხორცია თუ ვაშლი? ადგილი აღარ მქონია და ეს ყვავილი რა თმინდა, საჭმელი არ მიჩენია. ავიღოთ, ავიღოთ, ავიღოთ. პამ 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 პამ. თავარია, გადავჩეთ, ვინმე მან რამემ არ მოკლას. იმედია, ზომბი გოჭები არ აქვს ჯერჯერობით. ძალიან ბევრ ხეს პოულობ. კარგით, წავედით, ვეძებ ზღვას, მეგობრებო, ვეძებ ზღვას. ნეტა ის სად არის კიდევ ზღვა? ოი და, მე მგონი ჭამა, ჭამა მჭირდება, მაგრამ ჯერჯერობით არ შევჭამ. ცოტა ხანი დაველოდები და შემდეგ დავიწყებ ჭამას. აი ასე. იქნება ვიპოვო სადმე. აქ რა ჩასასვლელია? კაი. შახტაში მერე ჩავალ, სადმე ვიპოვი შახტას. ეხლა ჩემი მიზანი არის ვიპოვო ზღვა და რაც შეიძლება მეტი ქათმები. მოდი აქ. უი, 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 ხები, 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 ცხრები. მოდი აქ, მოდი აქ, ბიჭო, ცხვარო. მოდი. აი ასე. სადღაც კიდევ ერთი იყო. საწავიდა. სატამე კარგა. იქ ლავა. უეჭველი უნდა ვიპოვო, მეგობრებო, ზღვა. ისე არა ვაშენებ არსად. ეს რა ლამაზი ყვავილებია. მაგრამ არ მჭირდება. მე ახლა საწოლისთვის მჭირდება. აი ეს. კი, მოვიპოვეთ. წავედით, წავედით. მეგობრებო, ხო არიცით რამე მუღამი? ზღვა როგორ ვიპოვო მარტივად? ვეძებ, ვეძებ ზღვასო, ვეძებ, ვეძებ ზღვასო, არა სხვასო, არამედ ზღვასო. იმენა მელექსე შევიქენი. აქ რა არის? გადასავარდნი ხო არა? არა. ოპა, ო, კინო ხომარ ჩავარდი. გადავჩი, მეგობრებო, გადავჩი. აი, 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 რაღაც ჩანს, რაღაც ჩანს, მაგრამ ეს ზღვა არაა. მაგრამ სადაც ასეთი ადგილია, უეჭველი ზღვაც ახლოს უნდა იყოს. ეხლა უნდა ვჭამო, უბრალოდ რა ვჭამო, რა ვჭამო, რა ვჭამო და უნდა დავდგა ფეჩი და უნდა შევწვა რამე. ხორცს შევწვავ, სავარაუდოდ. ეს დავდგა თაკ.
მოდით აი ეს აქ მოვათავსოთ და აი ეს აქ. კარგი, სანამ ეს შეიძლება, მე მანამდე გადავხედავ აქ რა ხდება. გოჭუნები არ გვინდა ჯერჯერობით. ჩემი საჭმელი ხო არ მომზადებულა? გადავხედოთ. ნახოთ. ჯერჯერობით კეთდება ჩემი საჭმელი. ორი უკვე მაქვს და მოდით შევჭამაბა. ხოთ. ისე გემრიელად ჭამს, მეც მომინდა ჭამა. თქვენ არ მოგინდათ, დაწერეთ კომენტარებში თუ მოგინდათ. და რას შეჭამდით? ვიცი რასაც შეჭამდით, უეჭველი შაურმას, ხო? აბა რა, ჩემი გამოწერები შაურმას ჭამენ მარტო. ფეჩი საღა დავატიო. თუ კი მქონია ადგილი. კარგი, წავედით. ვაგრძელებ გზას. და სხვა არსად არ ჩანს ჯერჯერობით. ამასობაში შეიძლება დაგვიღამდეს. ოპა, რა მაგარი ადგილებია. დიდი იმედი მაქვს, რომ სადღაც ახლოში აქ იქნება ზღვა. ჩვენთვის ძალიან ლამაზი ზღვა. მაგრამ ჯერჯერობით არსად არ ჩანს. ვახ, უზარმაზარი რუკა არის, მეგობრებო, ხომ ატყობთ? მე მაგალითად ძალიან მომწონს, ძალიან მაგარი რუკა არის. რუკაც და ლუკაც ყველა მაგრებია. გავაგზელოთ. სადღაც იქნება აქ. რატომღაც ზღვის სუნი უკვე მცემს, მეგობრებო. დან. აქ რა ხდება? რა არის ამ ამდენი გამოქვაბულები კი არა და ამდენი რაღაცები რა არის? ერთი ზღვა რატო არა ჩემთვის? ერთი ზღვა მინდა. აუ, აქ რა მაგრათ არის გაკეთებული? ანუ თვითონ ხო შეიქნა ეს სამყარო ასეთი და ძალიან მაგარი შექმნილია. გავაგზელოთ ჩვენი გზა. კარგი. აი, ახლა უნდა გამოვიყენო ჩემი ასვლის ხერხი, რომელსაც მე ვეძახი სუპერ ასვლა. მართლა კი არა, არ ვეძახი მაგას. მე ვეძახი ამ ასვლას მაიმუნური ასვლა. ავედით. ოპა. საინტერესოა. ოვა. აი, ასე. ავედით, მოკლეთ აქ. აქ რა ხიდია? რა საინტერესო აქ, ძროხებიც არის. ააა. ეს ავიღოთ. ოპა. ააა, ჯერჯერობით ზღვა არ ჩანს. ეს ძალიან ცუდია. ზღვის ძებნაში ვართ. მე მგონი ამ ნაწილში მარტო ზღვა უნდა ვეძებოთ. სადღაც ახლოში იქნება უკვე ზღვა. ანუ უკვე ზღვა. აჰა. კარგი, ბატონებო, წავედით. რა ვიცი, მეგობრებო, აბა. სად უნდა ვეძებო? აზზე არ ვარ რა. მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ ვიპოვი, ვთამაშობთ გადარჩენას. ჩვენი მიზანია გადავრჩეთ. ვა, ტყავი, გვინდა ტყავი. ბუმბულიც გვაქვს. ბუმბული, გაგვითხოვდა გუგული. ეს გადავაგდოთ და ავიღოთ ესენი. არა, ამას ვერ ვიღებ. ოპა, დაგვაღამდა. რაც ძალიან ცუდია. მაგრამ მე მაქვს ერთი იდეა, თუ ახლომახლოში ჩვენ გვაქვს რაიმე როგორც კაპუნობს აქ ქვემოთ. აქ ავალ ახლა მე ზემოთ. გადავხედავ ყველაფერს და თუ ვიპოვე ზღვა, მაშინ რა მაგრავედი. აი, ზღვა, მეგობრებო, ხედავთ? აი, ეგერ არის ზღვა. აუ, ზომბები გამოვიდნენ.
კარგით, არა უშავს. ჩვენ არ გვეშინია არ ზომბების და არავისი, რადგან ჩვენ შეგვიძლია აქ ახლა ავიშენოთ პატარა კოხტა ლამაზის სახლი. მოდით, აი ასე გავაკეთოთ ახლა ჩვენ. აი ასე. აქ ხო ვერ ამოვლიან, მეგობრებო, მე არ ვიცი. ხო იცით, ეს თამაში, რასაც მე ახლა ვთამაშობ, მე თან ვსწავლობ ამ თამაშს და აქედან გამომდინარე, თქვენთან ერთად უნდა დავამუღამო. ეს ავიღოთ ასე. ეს დავდგათ აქ. და ეხლა უნდა დავამზადო საწოლი. საწოლი ვამზადებთ. თუ არ ვწდები მზადდება რაღაცნაირად ასე, თუ რაღაც მეშლება. ხო ხო, ანუ სწორად მახსოვდა, თეთრი საწოლი. ძალიან კარგი. რა უჭერს, ა? მეგობრებო, თეთრი საწოლი დავდგათ აქ. იმედია დავიძინებთ. აი, გძინავს ეხლა და გათენდა. გათენდა მშვენიერია. აი, სად გამოგვადგა ლოგინი? ზღვა, აი, იქ არის. უკვე მცემს ზღვის სუნი, მეგობრებო. ძალიან მაგარია. აი, ძალიან მაგარია. მივახციათ, მაინც ხომ მივახციათ რა. დანიშნულების ადგილამდე მივახციათ ძალიან კოხტად და ლამაზად. კარგით. ამას რატო ვამტრევ? არ ვიცი, კინაღამ მოკდა. ამიტომ ჩამოთ ახლა, გავხედოთ აქედან და იქედან. ხომ არა ვინმე? არავინ არა, მტრები არ არიან. გოჭუნა. გოჭუნა. უნდა მოგაჭამო ერთი ადგილი. ოპა, წავედით. აი, იქ არის. ჩვენი გზა მიდის. ოუ. აი, ეხლა თავარია არ მოვკდეთ. არ მოვკდეთ თავარია. აუ, რამდენი დამაკლო? გადავრჩით. კარგით, აივსება გულები. და ჩემი გულიც აივსება სიხარულით, რადგან მე მივაღწევ იმ ადგილამდე, სადაც მივდივარ. ანუ ზღვაზე. ზღვა, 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 ზღვა. მივდივარ მე ზღვაზე, მივდივარ მე ზღვაზე. ისე მეგობრებო, მიდიხართ ამ ზაფხულზე ზღვაზე? დაწერეთ, ოი! დაწერეთ. ოი, ოი, არ დაწეროთ, არა მეგობრებო. დაწერეთ თუ მიდიხართ და სად მიდიხართ ზღვაზე, ა? აუ, იმენა ძალიან მაგარ ადგილზე მივდივარ. აი, ძალიან მაგარი სახლი იქნება და ძალიან მაგარი რაღაცეები გამოგვივა. იმედია თვალმა არ მომატყუა და იქ მართლა არის ზღვა. აი, რაღაც რო უჭვრიტინებ, ხედავ იქ ზღვას. აქ რა მაქვს? აი, ეს დამჭირდება, რადგან მინა ხო უნდა დავამზადო. აი, ასე, ასე. ეს რაც შეიძლება ბევრი. ყველაფერი, რასაც აქ მოხიკავთ, ხო, მეგობრებო? ძალიან მაგრად იხარჯება, აი, მართლა გეუბნებით. ისე უცებ იხარჯება ეს ყველაფერი. რო გაგიკვირდებათ რა თქვენ თვითონაც. აი, ეხლა ხეები არ მეყოფა, მე დარწმუნებული ვარ, რომ არ მეყოფა. აუ, ზღვასთან ახლოში ვართ, მეგობრებო. ძალიან მიხარია. აი, ძალიან, ძალიან, ძალიან მიხარია ეს ამბავი. ჰეი! ეს ავიღოთ. აუ, მე მგონი ძალიან მაგარ კუნძულს მივაგენი და ამ კუნძულზე გაკეთდება სერიოზული რაღაცები. ეხლა კრაფტინგიც წავა და ბევრი რაღაც საინტერესო წავა. ნახოთ, ნახოთ. წინასწარ არ მინდა ეხლა რო ვისაუბრო. ნახავ ყველაფერს რა იქნება. და მთავარია თქვენი მოწონებები. თუ მოგეწონებათ, აუცილებლად გაგრძელდება და გაგრძელდება Minecraft-ის თამაში სერიებად. აუ, ძალიან მაგარია, ძალიან მომეწონა მეგობრებო. ძალიან სერიოზული ადგილია. აი, ძალიან. რაღაც შერწმული არის ყველაფერი. ეხლა ვფიქრობ სად გავიკეთო სახლი.
აი იქეთ კონსულზე ხო არ ვიმასკნა, ხო არ გავაკეთო. ერთი წუთი ახლავე ვიმასვიზამ, დავდგამ დაზგას, დაზგა. აი აქ არის ჩემი დაზგა, თან ძალიან ბევრი დაზგები მაქვს რომ ვაკვირდები. ახლა მე მინდა ნავი. როგორ შეიძლება რომ დავამზადოთ ჩვენ ნავი? აქ არ გვიჩვენებს? სადა ნავი? აჰა, ნავისთვის რა გვჭირდება? ერთი ეს გვჭირდება თუ ორი ცალი? არა, ერთი გვჭირდება. ახლა მე მეგობრებო დავამზადებ. ნიჩაბი გვჭირდება. ხის. აი ასე. ავიღოთ ეს. რატო არის აქ ასე არეულად ახლა ყველაფერი? ახლავე დავალაგებ. აი რა არ მჭირდება ახლა მე აქ? რა მჭირდება და მე მგონი ხო, აი ამას გადავაგდებ. არ მჭირდება ჯერჯერობით. ნავი. ახლა მინდა ნავი. რამდენი ნავი? მოიცა. ეს რატო გადააგდო? ეი, ბიჭო. მასე არ წავა ჩვენი საქმე წინ. აი ასე. ჰე, დამზადე ახლა. აა, ფიცრები გვაკლია. ახლავე დავამზადებთ ფიცრებსაც და ყველაფერი იქნება იდეალურად. რასაც ქვია იდეალურად. Всё, ჩვენი ნავი ადგილზე არის. ესეც ავიღოთ და წავედით ახლა ნავით. წავედით, დავდგათ ჩვენი ნავი, ჩავჭდეთ და წავედით. აუ, რას გავბივარ ბიჭო? ეს ისტრიბიტელია თუ რა არის? უჰუ! ვაი, ნელა. არ დაეჯახო რამეს. მიდი. აუ, ნახეთ რა სილამაზია, წყლის ქვეშ. აქ რა არის? მეკობრებო, წყლის ქვეშა სამყარო. ძალიან ლამაზია. აუ, აქ სახლი მინდა. აქ მინდა სახლი. სადღაც ახლა აქ ვიპოვე ადგილს და ავაშენებ. ნახეთ წყლის ქვეშ რა სილამაზია. ვაიმე რა სუფთაა წყალი. აუ, ძალიან მაგარია. ეხლა დავაშენოთ სახლი. აი, აქ ხო არ ავაშენო? ეს ხეები ხო არ მოვჩეხო მეგობრებო და აქ ხო არ ავაშენო? ნახეთ, ძალიან მაგარი ხედიც იქნება. კარგი, გადმოვიდეთ აქედან. ეს ნავი კიდევ დაგვჭირდება. ეი, საწახვედე. საწახვედე. მოდი აქ. აჰა. ცოტა წავიბანავე კიდეც. აი, ეხლა დავიწყოთ, მეგობრებო. ეხლა დაიწყება სახლის მშენებლობის პროცესი. ძალიან საინტერესო სტრიმი გელოდება დღეს. ამიტომ იყავით ყურადღებით. არ გამოტოვოთ არაფერი. ჩაი ან რაღაც სასუსნავი დაიდევით და უყურეთ შოთა ვლოგერის სტრიმს და დარჩით სახლში. აჰა, ვაშლები. ეს ხე მოძრაობს თუ მეჩვენება? არა, ეტყობა ჩვენი გმირის სუნთქავდა. ყუთი გააკეთეო? კი, მეგობარო, ყუთს გავაკეთებ აუცილებლად. ეს რა არის? კაი, ამას ყველაფერს გავაკეთებ და შევისწავლეთ. თავარი არის ეხლა ჩვენთვის, რომ ავაშენოთ სახლი. აქ ახლა მოვაწესრიგოთ ყველაფერი, აი ზედმეტი რაც არის. აი ასე. გავხედო აქედან. ხო. სავარაუდოდ დამჭირდება აქ მიწის დამატება. აი აქ დავამატებ ახლა. ეს აქ არ გვინდა. აქ. ასე გავხედო აქედან. აქაც მინდა. აქ ეს ყველა დავდგი. ესენი ზედმეტი რაღაცები არ გვინდა აქ, რაც ლამას ხედს გაგვიფუჭებს. ორსართულიანი სახლის აშენებას ვაპირებ და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი უნდა გამოვიდეს. ძალიან კარგი. კარგი, ავიღოთ ახლა სად არის ჩემ
La pata. ეგრეც წოდებული. ესე ნიჩაბით ვერ მიმასვის ამდე? თუ ნიჩაბით იგივე ფუნქციას ასრულებს Minecraft-ში. თოხი ბარი, რა ვიცი. აუ, გამიტყდა? აი. უფ, ცოტა დავისვენო ერთი. მანამდე აკავაწყვეს. გავხედოთ ახლა შორიდან. ა რაღაც არ მომწონს. აი, ხუარი, ყველაფერი, მაგრამ მაინც რაღაც არ მომწონს. და რა არ მომწონს? Ну, ამას თავისთავად გავაკროპ. კარგით. ეხლა მე დავიწყებ აქედან, აქედან გორიშორია და არალალი, არა, ეგ სხვა რაღაცა, სხვა რაღაცის გაკეთება მინდა და. 1 2 3 4 5 6 7 8 9 და 10. რა გვიშლის ახლა აქ ხელს? რა გვიშლის და ხო, ანუ ამ ხელა სახლი გვექნება, მეგობრებო. 10 იქეთ 8 უნდა დავსვათ. მერე გავალამაზებ, ანუ შიგნით ინტერიერს და რაღაცებს გავალამაზებ. უბრალოდ ნახოთ როგორ გამომივა ახლა ინტერნეტში ნაპოვნი ინსტრუქციების მიხედვით ვიწყებ აშენებას. ფიცრები გამომელია, აქედან გამომდინარე ახლა აგერ შევქნი, უცებ. დავიწყოთ სანამ თლა დაღამდა. ეს უნდა ავიღო. ესეც ავიღო და ესეც ავიღო. რამდენი დავსვი? 1 2 3 4 5 6 7 და 8. ცოტა ხო არ გავადიდო კიდე, რაღაც პატარა მეჩვენება. მოდით 10 10-ზე გავაკეთოთ. რამდენია ახლა? 1 2 3 4 5 6 7 8 9 და 10. კარგით, მოდით ოდნავ კიდე უფრო დიდი გავაკეთოთ. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10. აი ასე. ეხლა მოდით შემოვღობოთ, რომ დავიძინო და რომ გათენდება გავაგრძელებ რა. ეს აქ, ო, სადავსვი. მაგას ხვალა ვიღებ. ჩირაღდანი ხوار დავდო, იმიტომ რომ თქვენთანაც ცოტა ჩაბნელებული იქნება. რაც მე არ მაწყობს, მე ვერ დაინახავთ ყველაფერს. ეს აქ და ეს აქ. კარგით, ეს დროებით, მეგობრებო. ობობა უკვე იყურება, როგორ შემომივარდეს აქ სახში, იმასზე არის ორიენტირებული, იმას ფიქრობს, მაგრამ არა უშავს. აქ მასე მარტივად ვერ შემომივარდება. მოგწონთ, მეგობრებო? იმედია მოგწონთ. ეხლა მე ისე ავაშენებ აქ, აქედან ვეღარ გავაღწევ. ისე ადგილი ხო მაგარია, აი აღიარეთ. დაწერეთ კომენტარებში თუ მოგეწონათ ეს ადგილი. აი ობობაზე რაც გითხარით. მე მგონი სრულდება ეგ. ერთი წუთი უცებ შევქნა. სადაა? ხე. ვაიმე. ობობა. ესაკ. იმედია ვერ შემოაღწევს აქამდე. უი, აქ არის ჩემი ხეები. ეს გადავაგდოთ. ესეც რა თმინდო და ბალახი რო დაიკავა ხელში. ხე. ეს აგერ დავსვათ. ეს აგერ. და ეხლა ჩვენი ფიცრები დავამზადოთ. რომ უცებ გავაკეთო, დავასრულო ეს სახლი. აი ხო გითხარით, ფიცრები არ მეყოფოდა. ეს ეხლა უცებ ამით. იმედი არ შემომივარდება ეხლა აქ. ასე უცებ, არა. ვერ მოასწრო შემოვარდა. ეხლა ერთ აგერ დავდგამ. ამაზე ავალდა, კიდე ცოტა გავადიდოთ ეს. რა იცი, ვინ შემოგივარდება ღამე ძილის დროს? დაგადგება თავზე. ესენი უნდა ავჩეხოთ. ჩემი ნაჯახი სად არის? აი აქ არის. ცოტა დარჩა ჩემ ნაჯახს. დრო. ესენი ასე ავიღოთ. და ესეც ავიღოთ. კარგით, მე მგონი აქ ახლა არავინ არ დამადგება, ასე უცებ და საწოლი რო დავდგა და დავიძინო, იმედი მაქვს არ შემჭამს ვინმე ან რამე. გათენდება ალბათ, ხო? გათენდა, არის, მეგობრებო, ცოცხალი ვარ, გადავრჩი. უკვე მე რამდენი ღამე გავათენეთ Minecraft-ში.
ეს ძალიან კარგია, ასე მარტივად რო გადავჭით. ეს ზედმეტი რაღაცები მოჩეხოთ აქ, აი ასე. მერე მაკრატელს დავამზადებ და მაკრატლით რაღაც კაი რაღაცებს დავამზადებ ასევე. საწოლი ისე იყოს აქ. იყოს რა ხეს მიშლეს, ა? მე მგონი არ მიშლის თან საფტუნაოთაც კარგია. აი შეხედეთ. ტან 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 გადახედავ, გადმოხედავ ყველაფერს. კარგი, ჩვენ ახლა მაგდენი დრო არ გვაქვს, უნდა ვაშენოთ, რადგან უცებ დაღამდება, ისე უცებიცის დაღამება აქ. მაგრამ მე ახლა არასწორად დავიწყე გაკეთება, იმის გამო რომ დაღამდა, ახლა უნდა მოჩეხო, აი ესენი უნდა ავიღო. აი ასე ავიღოთ. აუ, რა დროს გაატყდა ნაჯახი. დავდგათ ახლა ჩვენ უკვე აი აქ ეს ჩვენი კრაფტინგის მოწყობილობა და დავიწყოთ ხეების მომზადება, ფიცრების. აუ, არ გვაქვს, აი არაფერი არ გვაქვს რა. რა უაზრობა. წავედი მე რა, მასალები უნდა მოვიპოვა. ქვა მჭირდება ძალიან მაგრად. ეს ავიღოთ აქ. არა, ქვის გარეშე არც არაფერი გამომივა და მე მგონი მივაგენი კიდეც. თუ არა, ეს არა. კაი. რატო წვალობ? ხო მარტივად შეიძლება მაგის შოვნა. გაჩვენებთ ახლავე. აი ასე. ჩავიდეთ, აი. აი, რამდენი ქვა მოვიპოვე. მე მგონი ამით ავალ კიდეც და კიდევ დამჩება ქვეყნის. აჰა. ძალიან კარგია, ძალიან ბევრი მოვიპოვე. მე მგონი ასვლაც შეიძლება უკვე დავიწყოთ ასვლა ეს გადავაგდოთ, მაგრამ დაგვიბრუნდება სავარაუდოდ. აჰა, დაგვიბრუნდა კიდეც. ობობის ხმა მესმის. აუ, ქვები დავტოვე რამდენიმე, მაგრამ არ აუშავს. სადაა ჩემი სახლი? ეს ობობა ხო არა აქ? შენ ვის ემალები აქ? ვის დაეკარგე აქ? ლეველებიც გვემატება და ყველაფერი კარგად არის. ჯოხიც ავიღე. დავბრუნდეთ. დავამზადოთ ახლა ნაჯახი, რაც ისეთი გამოსადეგარი არის ძალიან. ნაჯახი. მე რკინა მინდა, უეჭველი მინდა რკინა, უეჭველი და ასევე დავამზადოთ ახლა, რა დავამზადოთ, იცით? ეს ავიღოთ აი ასე. და მე რაღაცის დამზადება მინდოდა, ხო? ან დავამზადებ ახლა, აი აგერ ყუთს რაშიც შევინახავ ჩემს ნიფთებს. ორი ყუთი გავაკეთოთ, უფრო მეტი ნიფთები ჩამეტევა. ნაჯახი რატო გადავაგდა? რა ნიჭიერი ვარ ამ, ისე იგი ისე ვყრი ამ ნაჯახებს, ვითომ ხეზე ვკრიფავდე. სადაა ჩემი ყუთები? სხვა გადავაგდე. საწავიღო ყუთები. ერთი წუთი გადავხედოთ. მე ვერ ხედავ ახლა ყუთებს, თუ აქ არაა ყუთი? მე მგონი არაა. ეი, ყუთი. სადაა ჩემი ყუთი? თუ არ დამიმზადებია. მეგობრებო. მაპატიეთ. Sorry. ეს აკეთ, ესეც გადავაგდოთ და ახლა დავდგათ ჩვენი ყუთები. მარტო ერთი შევქმნე? ვახ, რამ ჭირს, დიმპიტაური. აი ასე. აი, შესანახიც გვაქვს. ეს ჯერჯერობით იყოს ასე. შევინახოთ აქ ყველაფერი. ასე იყოს. რა შევინახო კიდე? ეს იყოს ობობის ქსელი. იყოს ან კესებს დავამზადებ. აი ესეთი რაც ძალიან რთულად მოიპოვება, იმათ აქ შევინახავ. ნუ ეს რთულად არ მოიპოვება, მაგრამ აინც იყოს აქ.
არა, ეს ვაშლი იყოს, ვაშს ახლა ჩავახრამუნე აგერ. ჩავახრამუნე, მაგრამ არა ეყო. ჩემი ფეჩი სად არის? ფეჩი დავდგათ დროებით, აი აქ. ყველაფერი ერთად იყოს აქ, კოხტათ და ლამაზად. ეს აქ მოვათავსოთ. არა, მე მგონი ჯობია აი ეს თეთრი ხე აქ მოვათავსოთ. ასე. და ეხლა შევწვათ ჩვენი საჭმელი. ავიღოთ ხორცი, ძალიან ბლომად მაქვს და იყოს შემწვარი რა. რა ხელს გვიშლის? არაფერს. კარგით, მე კი გავაგზელებ ეხლა სახლის მშენებლობას, დაუბრუნდით ისევ მშენებლობის პროცესს. დაწერეთ თქვენი აზრები, იდეები, რას ფიქრობთ, რა შეიძლება გავაუმჯობესოთ, რა შეიძლება გავაკეთოთ და მეც გავითვალისწინებ, რა თქმა უნდა, ჩემი გამომწერების აზრებს. ვითვალისწინებ. ეს აი ასე გავაკეთოთ. მე მგონი აქ ზედმეტი მომივიდა ცოტა და ეს ეს აქ ასე არ მაწყობს. სხვა ფერის არ მინდა. ეს აი ასე იყოს აქ. შემდეგ აქედან წამოვიდეს ერთი 5. აი ასე იყოს. შემდეგ აქ ასე გავაკეთოთ და აქ ეს მოხსნათ. ესეც ასე მოხსნათ და აქ გავაკეთოთ რაღაც ამ დაგვარი. საწოლი ხელს მიშლის. ეს აი ასე და მე მგონი ნორმალურია, აი ასეთი რაღაც სახლი იქნება. აქ გავაკეთებ შესასვლელი იქნება. ერთი წუთი დავაკრაფტოთ ახლა ჩვენ ასეთი რაღაც. აი ეს დავკრაფტოთ. ჯერ დავტესტავ როგორია. არა, ეს არ მინდა. ეს არ მინდა, არა. მე მინდა სხვა რაღაც, სხვა რაღაც. უნდა ვიპოვო ახლა ეს რა არის. არა, არც ეს არ მინდა. იქნება ვიპოვო აი ის რაც მე მინდა. ეს რა არის? ოაკე, არა. ნახევრად, აი ნახევრად ეს მინდა რა. როგორ კეთდება? არ მახსოვს. ეს არა. არა, ასე არ კეთდება აშკარად. ეს არა. თუ ეს არის. აი ნახევრად 5, მეგობრებო, როგორ კეთდება? დაწერეთ, აბა. დამიწერეთ ერთი, გამახსენეთ, მართლა არ მახსოვს აშკარად. ეს ახლა აქ ასე გავაკეთოთ. რაღაც ლამაზი შესასვლელი მოვაწესრიგოთ. ეს პლიტა თუ რა არის? ეს ხო არავითო? თუ ეს იყო, მე რო გავაკეთე ახლა. არა, ეს არა. ხო, ანუ ოაკ ქვია, აი ესა და აი ასე. კი. აი ეს მინდოდა ზუსტად. აქ ესენი მოვათავსოთ, ისევ დავამზადებ, მაგრამ მანამდე ხეს მოვიპოვეთ ძალიან ბევრს. ძალიან ბევრი ხე მინდა. ახლოში არ დავჩეხავ ტყეებს. უფრო იქეთ გავალ და სადღაც შორს დავჩეხავ. აი ასე. გადავიდეთ აქეთ და სადღაც შორს მოვჩეხოთ ხეები. არ ვიცი ახლა გესმით თუ არა დაჩის ხმა. დაჩი ახლა ძილის წინ ჭუჭყუნობს, არ უნდა ძილი და თან ესმის ჩემი ხმა. და ძალიან უყვარს, როდესაც მე ვსაუბრობ და მისმენს ყურადღებით. ვაგრძელებთ თამაშს. არ მიაქციოთ ყურადღება თუ გაიგონეთ, რადგან დედიკო უვლის მას. ანუ ჩემი ცოლი უვლის მისი დედიკო. და ჩვენ კი აგერ ვაკეთებთ მეორე სერიას, მეორე ნაწილს და ვაშენებთ სახს. რა ხდება იქეთ? იქეთ არაფერი საინტერესო არა. ჯერჯერობით მე იქეთ უყურებ, რადგან არ მინდა რომ ის ადგილი დავკარგო. ძლივს ნაპოვნი ადგილი, ძალიან ლამაზი და მშვენიერი ადგილია. ბრუნდებით.
რაღაც მინიშნება უნდა გავიკეთო იქ, რომ მივაგნო უფრო მარტივად, არა? რა უცებ ღამდება რა? ასე უცებ დაღამება არ შეიძლება. აი ნახეთ, უკვე ღამდება, ჯერ არ დამიწყია არაფრის გაკეთება. ჯერ ვერ მოვასწარე, აი მართლა ვერ ვასწრებ, ისე უცებ ღამდება აქ. ისე ჩვენთანაც კი დაღამდა რა ვარ. ობა, ობა. ეს ასე გავაკეთოთ, ესენი აქ. ჯერ კარებს არ ვაკეთებ. მოდით ეს ავჩეხოთ აქ და დავიძინოთ ახლა ჯობია. ჯობია დავიძინოთ. სადაა ჩემი ლოგინი? აა, ხო ავიღე. აი აქ დავწვეთ. სანთელთან რატო დავწექი? ჩირაღდანთან. Всё, გათენდა და ვაგრძელებთ ჩვენ მშენებლობას. ეს ასე ავიღოთ, ეს ასე ავიღოთ, ესენი მოვხიკოთ. ესეც გვინდა. აკეთ რა ხდება? კარგი. აი ამ იატაკს მერე მივხედავ აუცილებლად. და მანამდე რაც მაქვს ისეთი აუცილებელი, მოდით შევინახოთ, ნავი შევინახოთ, ესეც შევინახოთ, ეს აქ დავამატოთ. კაქტუსიც მოვიპოვეთ მაშინ და იყოს აქ შენახული. ერთი წუთი, ეს რა არის? აა, კიდე მქონია. გადავადნოთ, გადავადნოთ. და მე მგონი მოგშივდა ჩვენ ცოტა აქედან გამომდინარე. ამოთ. აი ჭამე, ახლა ჭამე. всё, მადლობა მეგობრებო, აი ახლა გავხედე ჩატს, არ გამიხედია. ლუკა მოდერატორი აგვარებს თუ რამე საკითხები გაგვდ გასავლელი ჩემთან. ლუკას კითხეთ და ლუკა დაგაკვალიანებთ, აგიხსნით რა და როგორ უნდა გააკეთოთ თუ რამე გაინტერესებს. კარგით, ანუ სამიანი წერი მე მგონი საკმარისი იქნება, ხომ ასეა? მოდით გავაკეთოთ ახლა ასეთი რაღაც. არა, ეს აქ არ მინდა. მე ახლა დავიწყებ უკვე ჭერზე მუშაობას. მაგრა დავიწყებ. ავიღოთ ჩვენი ხე, ფიცრები გვინდა. აი ასე. ძალიან ბევრი ფიცარი მინდა, აი კიდე რა, ხეზე უნდა გავიდე მე. ეს აქ ასე გავაკეთოთ. მოდით, ბარემ უკვე კარებები გავაკეთოთ, ა? რა სიტყვით? მე მგონი ჯობია კარები გავაკეთოთ აი აქ. დავსვათ, ახლავე უცებ მოვამზადებ კარებს. აბა თუ მახსოვს კარების გაკეთება. ასე, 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 ასე და ასე. აი! აი ხედავთ? თქვენ არ გჯეროდათ. თამაშობდი მე ადრე Minecraft-ს, თამაშობდი. აი ასე. ძალიან კარგია. კარგია. კარებები გვაქვს და აი ის რომ დავამზადე პლიტა. მოდით ეს დავდგათ. აუ, აქედან ვერ გავდივარ. ვერ გავდივარ და ვერ გავდივარ სავარაუდოდ აი ამის გამო. აქ ეს ასე გავაკეთოთ და შეხედეთ რომ მოვალ. არა, ეს შიგნიდან უნდა გავაკეთო. აი აქედან, აი ასე რომ მივალ, ეგრევე გაიღება, ხედავთ? დაიკეთე ბიჭო. რატო არ იკეთება? არა. მოდი აბა. არა, არ მოქმედებს. აა, უფრო ახლოში უნდა დაუდგა, ხო? აი ასე. აი! გავალ. აპა, აი! აი, ხედავთ? ძალიან მაგარია. აა, ვაგრძელებთ, ავაშენოთ ეს აქ, ასე. გავდივართ. მე მგონი ჯერჯერობით ძალიან ლამაზი გამოგდის. აა, აქ ასე მოვაწესრიგოთ. აი ასე. აქ მე რაღაც კიბეებივით გავაკეთებ ლამაზად. კაი, ჯერ იყოს ასე. კრები არ მომეკარება. აი ასე. აი ასეთი სახლი გამოგდის. ესენი ვინაებია? ეს ვიღანა? რა უნდა მათ? რა გინდათ ბიჭო? ფრალები ხوار ხარ? ვაიმე, ვაიმე. ეი! რა უნდა და თამათ?
აუი, ჩემი იარაღი. იარაღი არ მაქვს. სადა ისინი? საწახვედით, მოდით აგ ბიჭო. ვის ურტყამდით თქვენ? ა? ვისა ბიჭო, ვისა ბიჭო? მოდია, მოდია. ხომო უკალე ერთი. მოდი კიდე, მოდი, მოდი. აუ, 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 წყალში ჩამეყარა ყველაფერი. მოიცო ბიჭო. ამათ ახლა ხელით მოუცხებ უკვე სულას. ეს რა მიქნეს? ა? არ გამინადგურეს ყველაფერი? ეი, ეი, ეი. ამას რა აქვს თავზე? თქვენ ბიჭო, ჩემზე მონადირეები ხარ თუ? შე ბიჭო, რას მიშვებიან? გამიშვით ახლა. სადაა ჩემი ხმალი? ჩემი ხმალი წყალშია. ამას გირტყამთ, კარებებს გირტყამთ, თავში ახლა. ეი, ეი, ეი. მოდი აქ. მოდი აქ ბიჭო. აუ, რა უნდა თამათ? ერთი წუთი, აი ახლა, ახლა უკვე გამაბრაზეს მეგობრებო ამათმა. მომეცითხე. დროზე მომეცითხე. აი ახლა უკვე შარში იქნებით. მოდი. Всё. ეხლა დავამზადებ ისეთ მაგარ ხმალს, მოგცხებთ თავში და გაიგებთ რა. აუ, ხმალს ვერ ამზადებ ჯერ. კიდე ერთი მინდა. მოდით, მოდით. მოდით, არ წახვიდეთ ჯერ, არ წახვიდეთ, სურპრიზი მაქვს თქვენთვის. აი. აი, ჩემი ხის ხმალი. მოდით. მოდი. მოდი, აი, აი. აი შენ. აი ასე. ეხლა მოვხიკო ჩემი ნივთები. აუ, რა მიქნეს ეს, ა? მარა ხომოვიგერიე მაინც, ა? ეს რა ბრძოლა იყო. ე. ეს ვიღანა? ვინა? ეს ვინ იყო? რა ხდება? ვინ იყო, მეგობრებო, თევზი იყო? აუ, შეხედეთ. რატო ყველა მე მეჩხუბება? ეს წყლის მეფია თუ ვინა? რა უნდა თამათ ჩემგან? სადაა ჩემი ხის ხმალი? მოიცა? აი, ხმლები ავიღე. მოდი აქ, მოდი ბიჭო, ვის ურტყამ შენ? მოდი. ვა, და იგი არ გიშველის ახლა. შე ბიჭო მომკლა. აუ. ვინები ესენი? ესენი მეღადავებიან მე მგონი. მოდი. სათხარ. აი, მოვიდა, მოვიდა. ოღონ სადა? ა, აგერ არა. თუ კიდე მომკლა. ვა! აუ, ამათმა უკვე გამაბრაზეს მაგრა. ამოდი ბიჭო, მოდი აქ, ხმელეთზე ამოდი. ამოდი აქ. შე ბიჭო, ესენი კი არიყო ადრე. ეხლა დაემატა ნეტყობა. ჩემი ნივთები დამიბრუნეთ. სადაა ის? სადაა ის თავკომბალა? მოდი აქ. სადაა? დამანახეთ, ერთი წუთი დამანახეთ. მოიცა, ის კაი რაღაცა ავიღე ახლა. ერთი წუთი ჯერ დავაბრუნებ იმ რაღაცას და მოვალ. მოვალ, დამელოდე არ წახვიდე ასად. აუ. აი ასე. ეს აქ შევინახოთ. ეს კაი რაღაცა, ესენიც გამოგვადგება. შვიათი ნიფებია. კიდე რა ვიპოვე აქ ისეთი ჩემთვის საინტერესო? ოხ, მოვიდა. აი მოვიდა, მოვიდა, მოვიდა. ეპა, ეპა, მომკლა, მომკლა ბიჭო, მაინც მომკლა. მე ხადავება რა, იმის მოკლა რაღაც ძალიან ისეთია რა, ცოტა რთულია. მაგრამ მე მგონი შევძლებ. ჩ
ჩემი ხმალი აი იქ არის. უნდა მოვიპოვა. ესენიც ავიღოთ. იმედია ვერ მომარტყამს ახლა მასე მარტივად და ვერც დამეწევა. ეს ფოთლები რაში გამომადგება, ხო არიცით? რა ვიცი, მაინც შევინახა ოჯახი ხრამია. შევინახოთ. აი აქ. ჩემ სუპერ ყუჩი. აქ ისეთი რაღაცები მექნება. გავედი. ბიჭო, სახლის აშენება არ მაცალეს. აი, გადარჩენა მიტო ქვია. აი, მიტო, მიტო. ეი, ეი. ეჰეი. ვიცა. შე, ბიჭო. როგორ უნდა მოვიგერიო ეს გიჟი? სადა ახლა ჩემი ნივთები? აქ არა. წადი, ვიცია, დაიწინე, ან მიხედე ოჯახი არ ყავს, ან ვინმე არ ყავს. რა გადამეკიდა? იქნება მოვასწრო ახლა ხმელეთზე გასვლა. და გადავჭე. თან ღამდება ბიჭო, ა დაღამებამდე ვეჩხუბები ამ ვიღაცებს. რას მეჩოდენ ახლა რომ დამესხენ თავს, ა? დამესხა თავს და აუ, ესე იგი წყლის მეფე. სადა ხარ წყლის მეფე? აი, აი, აქ არის. ამისთვის ახლა ის არი მიმარტყმევი, ა? მოდი. მოდი, მოდი. შეშე. შეამას შე. ამას ბიძია, ის გონია, უკტავი თავისი თავი. არ შემომესია, ვინ ახართ, ბიჭო, თქვენ? აა, დაღამდა. შემომესეოდენ, აბა რა იქნებოდა? დაღამებულა. შო. აჰა. ეხლა რაღაც იზამთ. დავწობი ერთი, დავიძინო, დავისვენო პატარა. იმედია არ დამხვდებიან აქ ურჩხულები დილით. არა. კარებთან ხო არა ვინმე? ვიღაცას გადაცთა რაღაცა ბლე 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 რო იძახის. აა. აბა რა გეკონა ვიცი აქ რო დასეინობდი. ჰე, წახვედით? წავიდნენ ხო? მგონი არავინ არა. მოცა იქნება მოვასწრო და ესენი ავიღო. ჩემი ფიცრები. ხეები უფრო სწორად. რამე ხوار რჩება იქ? იქ შორს რამე ხوارა? აუ, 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 კაი რაღაცები კია, მარა არაუშავს. არაუშავს. ნაჯახი გვაქვს, წავედით ახლა ხე მოვიპოვოთ და დავბრუნდეთ მერე ჩვენ სახლში. მეტი არ მომადგება კიდე ვინმე. აქ რა არის? ვაუ! აქვე გამოქვაბული გვაქვს. ძალიან საინტერესოა. შეიძლება მომავალ ნაწილში იქაც ჩავიდეთ. გააჩნია 1000 მოწონებაზე როდის ავალ. ისე 1000 მოწონებაზე რო ავიდე მარტივად, ეს ვიდეო უნდა გაუგზავნოთ მეგობრებს, უნდა მოაწონოთ. ეს ვიდეო, ანუ უნდა მოიწონონ იმათმა, რა თქმა უნდა, თუ მოეწონათ, მოაწონ, მოკლედ დავიმენი. თუ მოეწონებათ, და ლაიკონ, ანუ დააჭირონ ლაიკის რილაქს და აუცილებლად გამოვა შემდეგ ახალი ნაწილი. რაც მეტი მალე ახვალთ, მეტი მალე გამოვა. აქ მე მგონი თუ რამე ტყე იყო, მე ავჩეხე ყველაფერი. აი ასე. ხე მექნება ახლა ძალიან ბევრი, ასე ვფიქრობ. დიდი იმედი მაქვს ამისი, რომ ბევრი იქნება და მე ყოფა და დავამთავრებ კარკას მაინც აი რაღაც დონემდე ავიყვან სახს და გადავხურავ. მერე უკვე წავა მოწესრიგება სახლის, მერე უკვე შახტებში წვივლით, ვიმოგზაურებთ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი საინტერესო რაღაც გველოდება, მეგობრებო, ამ სერიებში. საღაციდან ზომბის ხმა მომესმა, იმედია მომესმა და არსად არა.
ისე იქ წყლის ქვეშ, როდესაც ჩადიხარ, როგორ უნდა გადარჩე? აი, ვერ კლავ რა, იმას ვერ კლავ. ანუ რაღაც უნდა კონდეს მაშინ, ხო, ჩაფხუტი და რაღაც ჩაცმული, ესე რომ ვერ მოკლან მარტივად. ა ესეც ავიღოთ. ა ძროხა. უკვე ყველგან ზომბები მგონია. და ურჩხულები. ამდენი ურჩხულები ადრე არისო, აი ნაღდათ არის ამდენი. აი ეს ძროხა იყოს, მე ფერმად შეიძლება პატარა გავაკეთო ჩემთვის, რომ საკვები სულ მქონდეს. შევიდეთ ახლა სახლში და დავიწყოთ მუშაობა. ესენი აკავაწყოთ, არა, ერთი სულ უნდა გედოს რა, აი სულ უნდა კონდეს თან. აქ რამდენიმე დავტოვებ, ერთი 20 ცალი იყოს შენახული. რა იცი რა შეგამოგარგება. ესეც იყოს აქ შენახული, სილაც იყოს შენახული, ზომბის ხორცი რა შეგამომადგება, მაგრამ მაინც იყოს. რომ მომშივდეს, ისე მოშივებაზე გამახსენდა არაჯერჯერობით ამშია. დავიწყოთ ახლა გადამუშავება, ფიცრები გვინდა ბევრი. და გავაკეთეთ კიდეც ბევრი ფიცარი. კიდევ, ანუ ორი სტაკი გვაქვს უკვე. ესეც ავიღოთ და რავი, მე მგონი კარგად მივდივართ, ა? მე ყოფა? წესით უნდა მეყოს, რაღაც დონემდე მეყოფა. დავიწყოთ. იმედია კიდევ ვინმე არ მომადგება. ეს ვინა? არ მომადგებო და აგერ ის ჩიტია. თუ ქათამი არ, ქათამი. შეს მე სტუმრა ქათამი. მოიცა ბიჭო. შენ როფერ გაიქცა? ფრენა არიციანო და დაფრინავენ კი არა? შემომიხდა აგერ სახში, ნეტავი ძროხაც არ შემომივარდებოდეს და არ დავეძებ არაფერს. ეს აი აქ ასე გავაკეთოთ. კიდევ რა გვინდა? ხო, დავიწყოთ ნელ-ნელა ახლა გადახურვა. მე ამ გადახურვას ისე მაგრად გავალამაზებ, რომ გაგიჟდებით რა, მეგობრებო, აი გაგიჟდებით ნაღდათ. ვიცი რომ გაგიჟდებით. ხვარჯობია რომ ავიდა ახლა მე ზემოთ ნელ-ნელა დავიწყო ასლა ზემოთ და ისე ვიმუშავა. ხო, აი ასე. თუ არა გამომრჩება რაღაც საინტერესო და საყურადღებო ადგილები. კიბეები, მე მგონი, აი აქედან გავაკეთებ, მაგრამ ჯერჯერობით იყოს ასე როგორაც არის. ეს აქ არ მინდო და ნაჯახი აღარ მაქვს. ნაჯახი აღარ მქონია. არა უშავს. ყველაფერი იქნება. ჯერჯერობით კარგად მივდივართ. აჰა. ეს ამასაც ავიღებ, მაგრამ აქ მაინც საჭირო იქნება. ისე პატარა აივანივით გავაკეთებ წინ. თუ აივანი გავაკეთო მესამე სართულზე. მეორე იყოს საძინებელი. ხო, მეორე იყოს საძინებელი, ანუ მარტივად ვერავინ ვერ მადგება აქ და არ მომკლავს. დიდი იმედი მაქვს ამისი. ამიტომ ეს ასე ავიღოთ. რა არის, რა ამბავი სტუმრები მყავს? ძროხა მომადგა. აი ასე, გადავხურეთ ახლა ჩვენი სახლი. აქაც ასე გავაკეთოთ ახლა კედლები. ნელ-ნელა და ლამაზად. ავყევი ახლა მუსიკას ავყევი, მეგობრებო. ვინმენ მოდერი მომეცით რა, მოდერი მომეცით, ახლა ჩატს გავხედე და მოდერატორს ითხოს პიროვნება, ანუ სავარაუდოდ გამომწერი არის ჩემი, მაგრამ ხშირად არ დამინახია და ამიტომ ვერ მივცემთ. აი ხშირად თუ დაესწრებით ჩემს სტრიმებს,
მოდერატორსაც მიიღებთ. იქნებით მოდერატორი. აქ ასე კუთხეს დავიტოვებ, აქ რა იცი რა, შეიძლება რომ ჩავდგათ, რაღაც საინტერესო შეიძლება ჩაედგას აქ. კარგი, ეხლა დავიწყოთ უკვე ისევ აშენება. აქაც აი ასე. ეს აქ. ნელ-ნელა. აქ ეს ავაშენოთ. ძალიან კარგი ოთახები გამოვა ჩემი აზრით. აი, აქ იქნება სამი კუბიკი, 1 2 3. ხა, კი. სამიანი იყოს აქ. შო, აღარ მაქვს, კი მაქვს. ასე მარტივად არ გამომელეოდა ჯერ. ადრე იყო ადნაკლასნიკები ასეთი საიტი და იქ იყო თამაში, აი ძალიან მსგავსი იყო მაინკრაფტის და ვთამაშობდი. ერქვა სტრაიტელი რა, აი ასეთი არ ვიცი, შეიძლება ეხლაც არის. მაინკრაფტის მსგავსი არის. ოღონ უფრო სხვანაირი არის ყველაფერი, ნუ ოთხკუთხედია იქაც სამყარო. თუმცა უფრო კარგი დახვეწილი, მაგრამ ეხლა მაინკრაფტიც უკვე მაგრად დაიხვეწა და ძალიან ესეთი ლამაზი გამოვიდა დიზაინიც, იმისი. თვითონ მაინკრაფტი. გაუმჯობესდა, გაუმჯობესდა აშკარად. რაღაც ძალიან პატარა ჭერი მეჩვენება, ა? კაი, ჩასასვლელი საიდან გავაკეთოთ? მოდით გავაკეთოთ ჩასასვლელი აი აქ. ასე ვფიქრობ. აუ, ამის გატეხვა ცოტა ისეთია. მაგრამ არა უშავს. იმედია მაპატიებთ, მეგობრებო, ამ პატარა შეცდომას. ეხლა იქ კიბეები ხო დიდ ადგილს წაიღებს. ქვემოთ. ჩავიდეთ. აქ მინა, ეს რკინა გვაქვს, მაგრამ მინაც მინდა უკვე. პირველ ნაწილში მინისთვის ვამზადებდი ამ ქვიშას. სავარაუდოდ პანჯარა მექნება აქ. აუ არა რა, ნაჯახის გარეშე ვერ ვიმუშავებ. ნაჯახი მინდა უეჭველი. ვიღოთ ეს აქ. აჰა. так модит рკინის ნაჯახი დავამზადოთ. უფრო დიდხანს გაგვიძლებს. ეს აი ასე და ხმალიც გავაკეთოთ, რკინის ხმალი. ასე. და კიდე რა გვინდა? რა გვინდა რა? საინტერესო კიდე რა გვაქვს? ჯეჯერობით არც არაფერი. კიბე უნდა დავამზადო ახლა. კიბე თუ არ ვწთები, რაღაცნაირად აი ასე მზადდებოდა. კი, მახსოვს, მახსოვს, მახსოვს. ხედავთ. შოთა რამდენჯერ ჭრი, რამდენ ხეს ჭრი? აა მაგას ვერ გავიმეორებ, მეგობარ, რაც შენ დაწერეს ამწუხაროდ, მაგრამ საინტერესო იყო. მომეწონა შენი კომენტარი, მეგობარო. აა კომენტარებში დაწერეს, რა ვიცი, აი სტრიმს მითხო უნდა დაესწროთ, აი სტრიმის დროს ისეთი რაღაც შეიძლება მოხდეს, ან ჩატში, ან ლაივში რაღაც რო გაგიჟდეთ რა. იმიტომ რომ ყოფილა შემთხვევა, რომ აი მე დამიწყია სტრიმი, გამიკეთებია და შემდეგ რაღაც მოხდა და აღარ გამომიქვეყნებია. ასეთიც ყოფილა, ასეთი შემთხვევა. ტან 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 ტან. აუ, რაღაც ახლა მე ძალიან უშნოთ ვაშენებ. რაღაც არ მომწონს, არ მომწონს აშკარად, არ მომწონს აქ. ეს ასე ავიღოთ. ეს აქ დავდოთ და აქაც მინდა ახლა რამე რო დავდო ქვემოთ. მოდით მიწას დავდებ. რატო უნდა გავხარჯო ხე? ეს ასე და აუ რა მხლა ადგილი წაიღო. ამან რა, კიბემ ძალიან დიდი ადგილი წაიღო. ასე არ მაწყობს, ასე არ მოულაპარაკებულ ვართ ჩვენ.
ზემოთ რატო ვერ ავდივარ? აჰა. აი, რატო ვერ ავდივარ? აი, რატო შევინახე აქ, მაგრამ კი მქონია აქაც. ეს ავიღოთ. ესენი აქ დროებით დავამაგროთ ასე. აჰა. ძროხაც მოვიდა. ნახოთ აქ რა ხდება, ჩემი მინაც მზად არის და ჩავსვათ ახლა მინა აი აქ. ასევე აქაც ჩავსვათ. ჩემი ნაჯახი სად არის? სად არის ჩემი ნაჯახი? ჩემი ნაჯახი. აი ასე. აქ ვითომ აქაც ხوار გავაკეთო. კი. აქაც მაგარი იქნება კიბე. კიბე კი არა და. აი ასე. ნახეთ, უფრო ნათელი იქნება ოთახი. აქაც ჩავსვათ და აქაც. აა, ვიღოთ ჩვენი მინა, ესენი აქ ჩავსვათ, ესენი აქ ჩავსვათ და ესენიც აქ ჩავსვათ. ჯერჯერობით კარგად მივდივართ, არა? აქ შეიძლება რაღაც რო შევინახო, კარგი ადგილია რაღაცისთვის. ზემოთ ავალ. ეხლა ავალ, აქაც ჩირაღნები გვინდა, რაიც არ გაჩთას რამე აქაც. აქ ეხლა ფიცრები აღარ მაქვს. თუ მაქვს, კი მაქვს. ავიღოთ და სანამდეც მეყოფა გადავხურავ და აი ასე. რა ვიცი, რო მოწვიმოს და ეს თავზე აღარ დამეშხეფება წვიმის წვეთები. კარგი, დავწვეთ ახლა. Всё, დავწექეთ. დავწექეთ, ძალიან საინტერესოა, ძალიან საინტერესოა. ყველაფერი კარგად მიდის ჯერჯერობით. ეხლა კი მეგობრებო, მეორე ნაწილიც დასასრულს მივახლავ და აი ასეთი სახლი გამოგვივიდა, ერთი წუთი გარედან გაჩვენებთ თუ როგორი სახლია. ჯერჯერობით აი ასეთი სახლი არის, შიგნით ნახეთ თუ როგორ გამოიყურება ეს სახლი. აა, ჩემი ქათამი მომაკითხა. უყურებს ისეთ სახლს. და თუ მოგეწონათ, 1000 მოწონებამდე როგორც კი ავა ეს ვიდეო, აუცილებლად გამოვა. ახალი მესამე ნაწილი Minecraft გადარჩენა. ეხლა კი დაგემშვიდობებით, ო, ძროხაც მოვიდა. ეხლა კი დაგემშვიდობებით მე და ჩემი ცხოველები აქ და დროებით, მეგობრებო, დროებით. ყველას ძალიან დიდი მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს. დროებით.